გამარჯობა მეგობრებო. ეხლა ვდებ ტუტოს, რა ვთქვი, აი დღემდე თუ რა საზა საშიში რა იყო. მოკლედ არ შევჩიოთ ხო გაცემული. მოკლედ ვირჩევთ ხატვა ეკრანზე. ვირჩევთ პირველ რიგში ყვითელს, როგორც ყვითელი წინდათ. მერე ვირჩევთ აი ნებისმიერ რამეს და ვაკეთებ წრეს. ვაუ, მე პირველი უჯარზე გამომივიდა. გონარჯისფერი უნდა იყოს, კაი დაიკიდეთ, არ მახსოვს. არა, ყვითელი. მაგის თამაშიც არის ისე. კინო არის, არ ვიცი, მაგრამ თამაში არის. ეხლა ნარინჯისფერს ვირჩევთ და აი ასე ვაკეთებთ. ეს არის პირი. უბრალოდ ახლა მე კარგად გავაკეთებ. ეხლა გავაკეთოთ თუ გინდათ ქიუთობა სახე. მაგალითად დავხატოთ ლურჯით. ე გავაკეთებ ეს წამ. მოკლედ მეგობრებო, ასე უნდა გადავფაროთ მერე. მე კბილებით დავუფარი, ამიტომაც არ გამოვა, ახლა უნდა წავუშვათ. ჩელვარ ცოტა კბილები გავადიდო. ადი კბილებს გავადიდებ. მოკლედ ბავშვობა გავადიდე. მოკლედ ახლა ამას მივხვდი რომ არ დავფარავ და მოდი ცოტა აი ასე გვერდებზე მაინც გავუკეთოთ, იმიტომ რომ არ ვფარავ. აი ანუ ასე გავაკეთებ. აი ესეთი. მოკლედ, კარგად გავაკეთებ ხალხო რა ნერვები მეშლება უკვე. გძიოს დაფარე, ხო თუ გინდათ არ დაფაროთ, ეხლა გავუკეთოთ ყურები. ხო და ეხლა მესაყვარებელ დეტალს დავამატებ. აი ესეთი გამოვიდა. თუ მოგწონთ დაწერეთ კომენტარებში. ნახვამდის.